ევეთოლია ჩემთვის ალბათ ასოცირდება ჩემს მეორე სახლთან, სითბოსთან და მეგობრობასთან. სკოლის შემდეგ დროის აქ უმეტეს ნაწილს ვატარებ. ვსწავლობ კამერებთან მუშაობას და ახალი პროექტების შექმნას. მინდა გითხრათ, რომ ევეთოლიაში გატარებული ყოველი დღე ჩემთვის საინტერესო და ფერადია. სწორედ აქ მოხდი, რომ ჩემი მომავალი პროფესია უნდა დაუკავშირო ჟურნალისტიკას. მინდა მომავალში ძალიან ბევრი საინტერესო სიუჟეტი გავაკეთო. მინდა ჩემი ცოდნა გავეხმარო, რომელიც შემდგომ სხვებსაც გავუზიარო. ტავეთოლი ეს არის საკმაოდ დიდი მოვლენა ჩვენს ქალაქში, რადგან ტავეთოლია საშუალების ბევრ ახალგაზრდამ გაიცნო საკუთარი თავი, მიიღო გამოცდილება, მიიღო ყველაზე დიდი რამდა ეს არის გულსა მუშაობა და მეც მათ შორის გახლავარ საკუთარი საავტორო გადაცემა წარმატებული თავის წამყვანი და ამ გადაცემა უმცა კამერისთან მუშაობის დახელოვნება, მას სწავლა ახალ საინტერესო გუნდთან მუშაობის დახელოვნება და რეალურად მომცა ახალი ადამიანები ჩემ ცხოვრებაში, რომელიც არ წარმოდგენილია, რომ თქვენ ჩემ ცხოვრების განმავლობაში გამყვებიან. ევეთოლი არის ადგილი, სადაც ყოველთვის მეხარი ამისვლა, რადგან ვიცი, რომ მოლოდება ადამიანები, რომელიც სიტყვა სიყვარულს უკნა. ევეთოლიან და მეხმარ გავთარიყავი თავდაჯერებული, ვირწმუნე საკუთარი შესაძლებლობების და დღეს ვიცი, რომ თუ მოვინდომებ, აუცილებლად გამომივა ყველაფერი. ევეთოლია ნიშნავს სიახლეს. ეს ჩემთვის გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე უბრალოდ ტელევიზია. ეს არის ადგილი, სადაც შევძენ ბევრ საინტერესო ინფორმაციას და ახალ ადამიანებს. ვაკეთებ იმას, რაც სიამოვნებას მანიჭებს. ევეთოლია მაძლევს საშუალებას გახდო უფრო კომუნიკაბელური. ვისწავლო კამერებთან მუშაობა და თავისუფლად გამოთქვა ჩემი შეხედულებები. ევეთოლიაში მომდივარ, ასე მგონია, ჩემი სამსახურია, ბავშვებს ამბავს ასწავლი. ევეთოლია ალბათ პირველ რიგში არის მეგობრები, ზრუნველი, მხიარული და ყურადღებიანი ადამიანები, რომლებიც ყოველთვის მზადარიან მოგვიზრუნონ და მოგცენ რჩევები. ევეთოლია არის მხიარული და ზრუნველი ოჯახი. ევეთოლია არის ადგილი, სადაც ყველაზე კომფორტულად ვფსოვ თავს. მინდა შევქმნა ჩემი საავტორო განაცემა, რომელსაც იამაყებს ევეთოლია და რა თქმა უნდა მეც. ევეთოლიასთან მაკავშირებს ბევრი მოგონება. მეგობრები და მხიარულად გატარებული წუთი. ეს ის ადგილია, სადაც შეიძლება ჩემი შესაძლებლობების და სრულიად ჩემს. იყო ევეთოლიას გუნდის წევრი, ნიშნავს მოხუდე იმ ოჯახში, სადაც არის უამრავი შემოთანატოლი, ბევრი სიცილი და მხიარულად გატარებული დრო. ევეთოლია ეს ჩემი მეგობრებია, ჩემი სახლია, საქმეა, რომელსაც დიდი პასუხისმგებლობით ვეკიდები. მგონი ჩემი მომავალი პროფესიაც გადაწყვეტილია. ევეთოლია არის ადგილი, სადაც გავიცანი ბევრი ადამიანი და რაც მთავარია შევიძინე მეგობრები. მივიღე გამოცდილება და უამრავი ფერადი ემოცია, რომელიც მთელი ცხოვრება გახდება. გახდი ჩემი გუნდის წევრი. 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 გახდი შენ ევეთოლიას გუნდის წევრი. გახდი ევეთოლია.